საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა მონღოლები და საქართველო. დღეს მეორე ნაწილზე გვექნება საუბარი. ჩვენ შევწყვიტეთ რუსუდანის გამეფებიდან ჩვენი საუბარი და დაუბრუნდეთ ამას 1283 წელს საქართველოს მეფე ხდება რუსუდანი, აბსოლუტურად მოუმზადებელი მეფობისთვის და არამზადებდნენო რუსუდანსო მეფობისთვისო და სხვათაშორის აღსანიშნავია, რომ როდესაც 1285 წელს ჩნდება ჯალალ ად-დინ მანგუბერტი, ინერციით ჩვენი სამეფო კარი იმეორებს იმ ქმედებებს, რასაც თავის დროზე ჩადიოდნენ თამარის დროს და არა აქვს გათავისებული, რომ ეს საქართველოს აღარ არის. როდესაც ჯალალედინი მოგვადგა და შემოგვითვალა, რომ ასე ვთქვათ, რუსუდანის ცოლობა შემოგვთავაზა და შემოგვითვალა მოკავშირეობა, ჩვენ ძალიან უკმეხი პასუხი გავეცით და ამას მოხვა გარნისის ბრძოლა. მე დეტალებზე აღარ ვჩერდები გარნისის ბრძოლის, ერთ რამეს კი ვიტყვი, რომ ივანე მხარგრძელის საშინელმა ღალატმა უმძიმესი მარცხი განგვაცდევინა. მან ღალატა შალვა და ივანე ახალციხელებს, რამაც ეს ორი გვირი საბოლოოდ შეიწირა კიდეც. ამას მოხვა 1226 წლის თბილისის აღება, ბოცო და მემნა ჯაყელები, ბოცოზეები იცავდნენ თბილისს გმირულად, მემნა დაიღუპა, ბოცო დედაციხეში გამაგდა და იძულებული გახდა რუსუდანმა უბრძანა მერე რუსუდანი და მისი სამეფო კარი ქუთაისში არიან გახიზნულები, ჩაებარებინა დედაციხეს და წასულიყო ქუთაისში. და აი ამას მოხვება შემდეგი 10,000-ობით თბილისელის გაწყვეტა ჯალალედინის მიერ ხიდზე, სამი დღე სისხლიანი მოდიოდა მტკვარიო და ამის შემდეგ 31 წელი არის, ასე ვთქვათ, ჯალალედინისთვის აღსასრულის წელი, როდესაც ის გაიგებს, რომ მონღოლები დაიზრდნენ, შეშინებული ქურთისტანის მთებს შეაფარებს თავს და წემსები მას უნაგირის გულისთვის მოკლავენ. ასე უსახელოდ დაასრულებს ძალიან დიდი მხედართმთავარი სხვათაშორის თავის არსებობას, იმის თან როგორც მხედართმთავარი მართლა ძალიან დიდი იყო ჯალალედინი, მაგრამ როგორც დიპლომატი არ ვარგოდა მან იმის ნაცვლად, რომ გაეერთიანებინა წინა აზიის ხალხები, რუმის სასულთნო, ეგვიპტე, საქართველო და ერთად შემოდნენ მომავალ ძალიან დიდ მტერს მონღოლებს. მან ამარცხადა, აწიოკა ეს ხალხები და როდესაც მონღოლები მოვიდნენ, ხმის გამცემი აღარ იყო დარჩენილი მონღოლებისთვის, არავის, იმდენად ყავდა უკვე ჯალალედინს სუ ყველა გადაწიოკებული. და როდესაც მართლა გამოჩნდნენ, ერთი რამე მინდა ვთქვა რა, როდესაც ჯალალედინიდან, ანუ 30 წლიდან წასვლის მერე და 35 წლამდე სანამ მონღოლები გამოჩნდნენ, ჩვენ გვქონდა 5 წელიწადი დრო იმისათვის, რომ რაღაცა შეგვეცვალა უკეთესობისაკენ, მაგრამ რუსუდანმა ეს პერიოდი ცუდად გამოიყენა ან ვერ გამოიყენა საერთოდ. პირიქით, წავეკიდეთ რუმის სასულთნოს, დაუმარცხდით რუმის სასულთნოსთან და იძულებული გავხდით, გარდა იმისა, რომ ხარკივი კისრეთ და გარდა იმისა, რომ მიწები წაიღო, ციხეები წაიღო, ჩვენი ქალბატონის, რუსუდანის, ასე ვთქვათ, ქალიშვილი თამარი მივეცით ქაიხუსრევს, ყიას ად-დინ ქართული წყაროების მიხედვით ქაიხუსრევს ცოლად. და აი 35 წელს, როდესაც მონღოლები უკვე დასაპყრობად შემოდიან, რუსუდანი და მისი სამეფო კარი ისევ გადადის, ასე ვთქვათ, დასავლეთ საქართველოში, ხოლო ჩვენი, ასე ვთქვათ, სარდლები ერთიმეორის მიყოლებით აბარებენ ციხეებს მონღოლებს. ავაგ მხარგრძელმა, მხედართმთავარმა დაიწყო ამის კეთება, მერე შამშე ხარგრძელი გაიპარა, ასე ვთქვათ, და ერთადერთი საინტერესოა თბილისის ამბავი, იქ მუხა-მუხაზე დატოვა რუსუდანმა თბილისში და დაავალა, რომ როგორც კი მონღოლები გამოჩნდებიან, გადაწვით თბილისი და წამოდიო და ბრწყინვალედ შეასრულა ეს დავალება მუხა-მუხაზე, გადაწვა თბილისი და წავიდა. ერთადერთი, ვინც აგრძელებს ბრძოლას მონღოლების წინააღმდეგ, ეს არის ივანე ყვარყვარე ციხიჯვარელ ჯაყელი,
რომელიც მერე უკვე რუსუდანის ბრძანებით დაუზავრდება მონღოლებს. 40 წელს ძალიან საინტერესოა რუსუდანის წერილი რომის პაპისადმი გრიგოლ მეცხრესადმი, რომელსაც სადაც ის დახმარებას თხოვს გრიგოლ მეცხრეს და ძალიან ცივი უარი მოდის, რომ ჩვენ შორის თურქები არიან და ვერაფრით ვერ მოაღწევს ასე ვთქვათ ევროპული ჯარი ჩვენამდე. ანუ ის რაც ვთქვათ სახვეწარი ჰქონდა ევროპას ჰონორიუს მესამის დროს, ეხლა სახვეწარი გაგვიხდა გრიგოლ მეცხრეს დროს ჩვენ თვითონ აქეთ. ჩვენი ერთადერთი იმედი რჩებოდა ჩვენი სიძე კაი ხუსრევი, ანუ თამარის ქმარი რომის სულთანი, მაგრამ 53 წელს ქიოსეხდაღის ბრძოლაში ჩვენი სიძეც დამარცხდება. სხვადასხვა საინტერესოა, რომ ორივე მხარეს ვიბრძოდით ქართველები, ეს ჩვენ სტილშია და აი ამის შემდეგ უკვე ჩვენ იძულებულები ხდებით ოქროს ურდოში გავაგზავნოთ არსენ მწიგნობარ თუხუცეს ჭყონდიდელი და დავდოთ ზავი მონღოლებთან. 50 ათასი ოქროს პერპერა გადადაგვევალა გადასახადი. რუსუდანი აგზავნის თავის ვაჟს დავითს ასევე დასამტკიცებლად, მაგრამ ბათო ვერ გადაწყვეტს ამ პრობლემას, ასე ვთქვათ, მეფე დანიშნისას დავითის და უკვე დიდ ყაენთან გადააგზავნის ყარაყორუმში. მაგრამ ისეთი პერიოდი დაემთხვევა, რომ გარდაცვლილი დახვდება უგედეი და ახალი გიუიქის არჩევა დიდ პერიოდს აიღებს და შეაგვიანდება, ასე ვთქვათ, დავით უფლისწულს იმაში საყაენოში და რუსუდანი 45 წელს გარდაიცვლება. უმეფობა იწყება და ჩვენმა დიდებულებმა გაიხსენეს, რომ ყავდა ასეთი უკანონო უფლისწული გიორგი ლაშა ძე დავითი, რომელიც მამიდა რუსუდანმა გააგზავნა თავის ძესთან ქაი ხუსრევთან და ის ასე ვთქვათ ჩვენი მემატიანის მიხედვით ორმოში იყო ჩაგდებული და წვეთ იყო და გაათავისუფლეს ქართველებმა, ისიც მოაფერიანეს და გააგზავნეს ოქროს იმაში ყარაყორუმში დასამტკიცებლად. როდესაც ის ჩავიდა იქ, თავისი მამიდაშვილი დაუხვდა, ანუ ორი დავითი. და საინტერესო ის არის, რომ რა თქმა უნდა მონღოლებს შეეძლოთ გაეკეთებინათ არჩევანი რომელიმე დავითზე, მაგრამ მათ ჩათვალეს, რომ უკეთესი იქნებოდა თუ კი ორივე იქნებოდნენ. წესით ერთი რამ მინდა დავემახსოვროთ, ყველა ქართული კანონმდებლობით რა თქმა უნდა ტახტი ეკუთვნოდა დავით რუსუდანის ძეს. ანუ ეს გახლავთ დავიმახსოვროთ, დავით მეექვსე ნარინად წოდებული, ნარინი ლამას ნიშნავს, თუმცა ჩვენი ისტორიოგრაფიაში ხშირად უმცროსის სახელით იხსენიებენ მას, ხოლო ის რომელიც უფროს მეფეთ იქნა დანიშნული, ის არის დავით მეშვიდე, ანუ დავით ლაშა გიორგის ძე, რომელიც ჩვენს ისტორიოგრაფიაში ულუს სახელით მოიხსენება. აი 47 წელს მათ ორივეს დაამტკიცებს ყაენი და გამოუშვებს და იწყება უმეფობის შემდეგ ორმეფობის პერიოდი. თავდაპირველად ისინი ერთად მეფობენ, ერთად ფულიც კი აქვთ ერთმანეთის სახელზე მოჭრილი, მაგრამ აქ ცოტა გაყოფილი თარიღებია, არის 49 და არის 59 თარიღი, საკამათო თარიღებია. ბატონი ნოდარასათიანი 49 წელს თვლით სწორად. ნუ დავით ნარინი აჯანყდება და გადადის დასავლეთ საქართველოში და დასავლეთ საქართველოს მეფე ხდება. ხოლო რაც შეეხება ულუს, მონღოლთა აღწერის შემდეგ იმდენად იზრდება გადასახადები და იმდენად ბევრია ომები ეგვიპტელების წინააღმდეგ ჰულაგუს მხარეზე, რომ დავით ულუს აჯანყებდება 60 წელს და ეს ის ბრძოლა, აიუნ ჯალუთის ბრძოლა, რომ ქართველები არ წაყვებიან, სადაც დამარცხდნენ მონღოლები და გამწარებული მონღოლები ჩვენზე ცდილობენ ჯავრის ამოყრას და უზარმაზარი ლაშქრით შემოვლენ. ერთადერთი ვინც უერთგულებს ბოლომდე დავით ულუს, ეს არის სარგის ჯაყელი, ეს არის სამცხის მთავარი და ციხის ჯვარში გამაგრდებიან ისინი. ვერ შეიპყრობენ მონღოლები სარგის და დავით, სამაგეროთ წვეთ ჩაიგდებენ მეუღლეს, გვანცა დედოფალს და მცირეწლოვან უფლისწულ
დიმიტრის და ურდოში წაიყვანენ და გვანცა დედოფალს მოახჩობენ. სხვათაშორის 61 წელს იძულებულია დაუმარცხდით ახალდაბასთან და იძულებულია სარგის ჯაყელი და დავითულო გადავიდნენ დასავლეთ საქართველოში. მათ დავით ნარინი ძალიან კარგად მიიღებს, მაგრამ აქ ერთი რამ უნდა ითქვას, რომ გვანცა დედოფლის мама კახაბერ კახაბერიძე რაჭის ერისთავი ცდილობს, რომ თავისი სიძე, ანუ დავით ულუ აიყვანოს ტახტზე და დავით ნარინის ამდე შეთქმულება საწყობს, თუმცა ეს შეთქმულება გამჟღავნდება და დავით ულუ იძულებულია დასავლეთ საქართველოს დატოვოს. მას ასვლელი აღარ აქვს, მით უმეტეს რომ აღმოსავლეთ საქართველოში მონღოლთა მიერ უკვე გამწესებული იყო ვინმე შადინი სომეხი კაცი და ის იძულებულია ჩავიდეს ჰულაგუსთან, პატიება ითხოვოს და შერიგება ითხოვოს და ალბათ ჰულაგუ არ აპატიებდა მას, მით უმეტეს რომ მთელი დანაშაულით სიმძიმე თავისთავზე აიღო სარგის ჯაყელმა, ბოლომდე უერთგულა მეფეს, მაგრამ ეს ვერ გადაარჩენდა დავით ულუს. აქ უბრალოდ უშველა ოქროს ურდოს მხრიდან ბერქა ყაენის შემოსვლა, ისინი ედავებიან ამიერკავკასიას ჰულაგუიანებს და აი აქ დაშჭირდა ჰულაგუს მებრძოლი მეფე და ასეთ მებრძოლ მეფეთ დავით ულუ და რა თქმა უნდა მისი უერთგულესი სარგის ჯაყელი არიან, ამიტომ დაავალა მათ ბერქას წინააღმდე გაბრძოლება და აი ამან გადაარჩინა მაშინ დავით ულუ. 65 წელს როდესაც გარდაიცვალა ჰულაგუ და მოვიდა აბაღა, აბაღა ცდილობს ერთმანეთს გადაკიდოს სარგის ჯაყელი და დავით ულუ და უნდა ითქვას, რომ დავით ულუს ასე ვთქვათ შეცდომის გამო იძულებულია სარგის ჯაყელი მიაკითხოს აბაღას და სთხოვოს, რომ სამცხე გამოუყოს საქართველოს და ხასი ინჯუდ გამოაცხადოთ. ხასი ნიშნავს ჩემი, ინჯუ არის მიწა, ანუ ეს იყო ხასი ინჯუ, არის ეს არის ყაენის დაქვემდებარებაში ყოფი მიწა, სადაც ბასკაკებიც კი გადასახადების ამკრეფებიც კი ვეღარ შედიოდნენ. მე მინდა აქვე გითხრა, ძალიან ესეთი ცუდი რეზონანსი აქვს საქართველოს ისტორიოგრაფიაში ხასინჯუდ გამოყოფას და გასაგებია თავისთავად, რომ ერთ-ერთი დიდი პოლიტიკური ერთეული ჩამოეცალა საქართველოს, ანუ დასავლეთ საქართველოში დავით ნარინია, აღმოსავლეთ საქართველოში დავით ულუ და სამხრეთ საქართველოში უკვე ცალკე გამოიყო სარგის ჯაყელი და ეს რა თქმა უნდა ცუდი არ არის, მაგრამ კარგი არ არის, მოდი შევხედე, მაგრამ რატომ მოხდა ეს, აი ამაშია საქმე და მერე რას შვებიან ჯაყელები, ამაშია საქმე, აი ეს უნდა განსაზღვროთ ჩვენ და დავაკვირდეთ შემდგომ მოქმედებებს, ამაზე მინდა მიაქციოთ თქვენ ყურადღება. 1270 წელს სიბაზე დგომისას დავით ულუ გარდაიცვალა. სიბა იყო ეს გამაგრებული ჯაჭვი სიმაგრეებისა, ოქროს ურდოსაგან დამცავი ამიერკავკასიის და ქართველებს ევალებოდათ წელიწადში ერთი თვე ყველა მდგარიყო და ასე ვთქვათ მშვიდობა შეენახათ ამ ტერიტორიებზე ამიერკავკასიაში, დაეცვათ ოქროს ურდოსაგან და ესეთი ვალი მოსახდელი ჰქონდა დავით ულუსაც და აი ამის დროს რაღაც ამოწყობა შეეყარა და ის გარდაიცვალა. ტახტი დაიკავა მცირეწლოვანმა 11-12 წლის დემეტრემ. აღსანიშნავია, რომ დემეტრეს თავიდანვე ჯერ კიდევ ოქროს ურდოში ყოფნის დროს აღმზდელად დაუნიშნეს სადუნ მანკაბერდელი. ეს იყო მხარგრძელების ნაყმევი, ანუ ნააზნაურალი კაცი, მედროვე კაცი, რომელმაც დემეტრეს მეფობის დროს ყველაფერი ჩაიგდო ხელში და სიცოცხლის სანამ ცოცხალი იყო, მანამდე დემეტრეს განძრევის და გახანების საშუალებას არ აძლევდა და სხვათაშორის როდესაც 1291 წელს სადუნ მანკაბერდელი გარდაიცვალა, დემეტრეს იმდენად სული ქონდა მისგან შეხუთული, რომ მის ვაჟ ხუთლუბუღას აღარ მისცა ათაბაგობა, ამირსპასალარობა კი მისცა, მაგრამ ათაბაგობა არ მისცა და ათაბაგობა მის საპირისპირო ასე ვთქვათ სახლს, ტარსაი ჭორბელს გადასცა და ამაზე გაგიჟდა ხუთლუბუღა და მერე ნახავთ როგორ უგანებს ასე ვთქვათ და ცუდ საქმეს შეაწევს დემეტრეს. დემეტრე მებრძოლი მეფე იყო და მისი მეფობის დროს 77 წელს, 81 წელს ბრძოლობენ მონღოლები ისევ და ისევ ეგვიპტელი мамლუქების წინააღმდეგ და უნდა ითქვას, რომ ისევ და ისევ წარუმატებლად და ჩვენ ძალიან მზარალდებოდით, მაგალითად 81 წლის ბრძოლაში იმდენი ქართველი გაწყდა, რომ მთელი გვარები ამოწყდაო თავადაზნაურობით, თვითონ მეფე ძლივს გადაურჩა სიკვდილსო. აღსანიშნავია, რომ
დემეტრე სყავდა სამი ცოლი, სამი ცოლისგან ექვსი ბიჭი ყავდა. ჩვენ მესამე ცოლი გვაინტერესებს განსაკუთრებით, ეს არის სარგი ჯაყელის შვილიშვილი, ბექა ჯაყელის შვილი ნათელა და რატომ გვაინტერესებს, სწორედ ნათელასგან ყავს მას გიორგი მომოვალი ბრწყინვალე, ეს მინდა აქედანვე დავაფიქსიროთ და აი 99 წელს ერთი მომენტი არის მოსაყოლი, ანუ 99 წელს არღუნ ყაენის, ანუ ჰულაგუიანთა ჩამომავლის შვილიშვილია ეს ჰულაგუსი, წინააღმდეგ შეთქმულებას მოაწყობს ემირი ბუღა და ემირი ბუღა ნათესავი იყო დემეტრესი. ეს საქმე გასკდება და იანვარში ემირ ბუღას სიკვდილი დაჟიან და დაიბარებენ ურდოში დემეტრეს. ახლა ისმება კითხვა, დემეტრემ დარბაზი მოიწვია და შეეკითხა, წავიდე თუ არა და დარბაზე უბნება, რომ არ წახვიდე და დემეტრე უნება, რომ არ წავიდე, მონღოლები აოხრებენ საქართველოს და ამიტომ ჯობია წავიდე, მე მომკლან და საქართველო გადარჩეს. მაგრამ აქ სხვა შეკითხვა ისმება, საიდან იცის დემეტრემ, რომ აუცილებლად უნდა მოკლან? თან დემეტრე ამბობს, რომ მე ამ საქმეში უბრალო ვარ, მე არ მიმიღია მართლა, არ მიმიღია მონაწილეობა და ვიმართლებო თავსო, მაგრამ ვიციო, რომ ყველა ვარიანტში ყაენი დამჟისო. ანუ რა რაიმიდან ამოდის, რომ უნდა დასაჯოს ის საქმე? იმაში, რომ მონღოლებს ესეთი კანონი ჰქონდათ, რომ თუ ვინმე შეთქმულებაში იყო ეჭვ მიტანილი და გარეული და მას სიკვდილი დაჯინდნენ, სიკვდილით ჯიზნენ თელს მის ნათესაობას და მეგობრობას. ანუ მონღოლები თვლიდნენ, რომ ის მეგობას გაანდობდა ამას და ეს იცის, ეს კანონი დემეტრემ. ასეც მოხდება 99 წლის 12 მარტს დაჯიან დემეტრეს, მაგრამ ერთი რამეა, ყაენი არ ჯიდა თავდაპირველად დემეტრეს, რომ არა ხუტლუ ბუღა, რომელმაც რატომ არ ჯიდა ეს აღხსნათ? იმიტომ რომ მას არ ყავდა მეწინავე, ჭირდება ჯარის სარდალი, ჭირდება მონღოლებს, ქართველები არიან მეწინავეები ეგვიპტელების ძინავდებ ბრძოლაში, ამიტომ არ ჯიდა. მაგრამ იმიტომ რომ დემეტრეს ექვსივე ვაჟი ყავს, ექვსი, მაგრამ ყველა პატარები არიან, მაგრამ აი აქ ხუთლუბუღამ შესთავაზა დავით ნარინის ძე ვახტანგი. აღსანიშნავია, რომ დავით ნარინი არაძლებდა თანხმობას თავისი შვილის გამეფებაზე, მაგრამ აქ ასე ვთქვათ, ჩაერია ვენეცია და გენუა, რომლების მოკავშირეები არიან მონღოლების, მათ ბლოკადა მოუწყეს დავით ნარინს და ის სიძულებული გახდა გაეგზავნა ვახტანგი და ამით გადაწყდა დემეტრეს ამბავი და ის 12 მარტს სიკვდილით დასაჯეს. ის ჩუმად გადმოასვენეს, მერე მეთევზეებმა ჩამოიტანეს და სვეტიმაში, სხეთაში არის მეფეთა საძვალეში დაკრძალული, ხოლო ტახტი, როგორც თქვით, უკვე დაიკავა დავით ნარინის ძემ ვახტანგ მეორემ, რომელიც 3 წელიწადში საეჭვოდ მალე კვდება, 92 წელს, სხვათაშორის დავით ნარინიც მიყვება, ვერ გადაიტანს ამას და 93 წელს დავით ნარინიც გარდაიცვლება. დავით ნარინის ტახტს დასავლეთ საქართველოსო ვიტყვიორ სიტყვას დაიკავებს მისი შემდგომი ძე კონსტანტინე, რომელსაც ეგრევე განუდგება თავისივე ძმა მიქაელი, ანუ დასავლეთ საქართველოსში ზის კონსტანტინე, ხოლო მისი ძმა მიქაელი მოსტაცებს მას არგვეც და რაჭალეჩხუმს და 1027 წლამდე აი ესეთი სტატუს კუ არის დასავლეთ საქართველოსში კონსტანტინე პლუს მიქაელი. ნაწილება რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, აქ დავით მერვე უკვე გაზრდილია, მას დაამტკიცებენ მონღოლები ტახტზე და იწყებს დემეტრე მეორის ვაჟი დავით მერვე მეფობას. მაგრამ 95 წელს ხდება ასეთი რამ, ადის ტახტზე ყაზანყაენი, რომელსაც თავის ძროზე, როდესაც დაპირისპირება იყო ქეღათუსა და ყაზანყაენ შორის, არ დაუჭირა მხარი დავით მერვემ, ეხლა ეს გაუხსენა ყაზანყაენმა და დაიბარა თავისთან ურდოში, ასე ვთქვათ, დავით მერვე. დავით მერვე მოიწევს დარბას, როგორც მამამისი და ეტყვის, წავიდე თუ არა და აქ დარბაზე უნდა წადიო და არ მიდის. ანუ ორივე მამაშვილმა უარყო დარბაზის ოღონდ საპირისპირო მხარეს. დავით მერვე შეაფარებს თიულეთს თავს, ორი წლის განმავლობაში რამდენიმე მას ლაშქრობას მოაწყობენ მონღოლები, სასტიკად გააავერანებენ საქართველოს, მაგრამ დავით მერვეს ვერ ჩაიგდებენ ხელში და მაშინ ყაზანყაენი გადაწყვეტს, რომ ასე ვთქვათ, თავისივე ძმები დაუპირისპიროს დავით მერვეს და აი 1099 წელს პირველი, რომელსაც დაუპირისპირებენ, ეს არის მისი 10 წლის ძმა გიორგი მეხუთე, ეს არის ბექა ჯაყელის შვილიშვილი, ნათელას შვილი, ნაბოლარა შვილი, დემეტრე მეორესი. და ეხლა ისმის კითხვა, ჩვენ გვახსოვს ხო უკვე თქვით, რომ იქ არ სჯიდა დემეტრეს, იმიტომ რომ ჭირდებოდა მეწინავე
იმეში მეგვიტელების წინააღმდეგ და აქ უწებ 10 წლის ბავშვი, რატო უნდა აიყვანოს თაღზე, რომელი მეწინავე იქნება 10 წლის ბავშვი. მაგრამ აქ სხვა რაღაცაზეა საუბარი, ამ 10 წლის ბავშვის უკან მისი ბაბუა დგას, ბექა, ანუ ხასინჯუს მართველი უდიდესი მხედართავარი და ძალიან დიდი პიროვნება, ძალიან პოპულარული პიროვნება იმდენად საქართველოში და დავით მეროე ძალიან პოპულარული იყო იმდენად საქართველოში. ამდენად ყაზანყაენს უნდა ეს ორი პოპულარული პიროვნება დააჯახოს ერთმანეთს და დავაკვირდეთ, ბექა ჯაყელი ამას არ აკეთებს. ბექა ჯაყელი მოკიდებს თავის შვილიშვილს, ანუ გიორგი მეხუთეს და წაიყვანს სამცხეში. სხვა შორის გიორგი მეხუთეს ამ მცირეწლოვან, მცირეხნიან მეფობას, თბილისის მეფობას უწოდებენ. და ახლა უკვე შემდგომ ძმას ბახტანგ მესამეს დაუპირისპირებს, ეს დედით და მამით ძმა არის დავით მეროესი, მაგრამ ბახტანგ მესამეს და მას დავით მეროეს იდეალური წინვალე ძმობა ჰქონდათ ერთმანეთში და ეს დაპირისპირებაც არ შედგება. ასე ვთქვათ, ამაშობაში 4 წელს ყდება ყაზანყაენი, მოდის ოლჯაითუყაენი და 8 წელს რაღაც მონღოლური ავადმყოფობით ისევ აი ამ გამუდმებულ ეგვიპტურ ბრძოლებშია საოცარი ვაჟკაცობით გამოირჩევა ბახტანგ მესამეც და ბექაც. სხვათა შორის გილანის ბრძოლაში ისინი შეაკავებენ ეგვიპტელ მამლუქებს და გადაარჩენენ მონღოლთა ჯარებს, რომელსაც ჩობანოინი სარგლობდა, ეს მინდა დავემახსოვროთ და ამის მერე მეგობრდებიან ბოკა და ბექა და ჩობანოინი და აი 8 წელს, როდესაც იღუპება, გარდაიცვლება ვახტანგ მესამე რაღაც ამანტყოფობით, დადგება დღის ეს რიგში ისევ ვინ დასვან ტახზე დავით მეორის სანაცვლოდ. წინათი გავასწრებ მოვლენებს და დავით მეორე მხოლოდ 11 წელს გარდაიცვლება და თითქოს და უკვე გააზრდილი, უკვე 20 წლის გახლავთ, 19-20 წლის გახლავთ გიორგი მეხუთე და შეიძლება მისი დანიშნა, მაგრამ ოლჯაითუყაენი არ დანიშნავს გიორგი მეხუთეს და ტახზე აიყვანს გიორგი მეექვსეს, მცირეწლოვან ბავშვს დავით მეორესი, რომელიც მონღოლ კალისაგან ყავდა დავით მეორეს, ხოლო მის აღზრდელად და რეგენტად და მრჩევლად დანიშნავს გიორგი მეხუთეს, ანუ მის ბიძას. 11 წელს თქვით უკვე დავით მეორე გარდაიცვლება და ძალიან მალევე და ახლობით 14 წელს გარდაიცვლება გიორგი მეექვსე მცირეც და აი ახლა უკვე აღარ არის არავინ კანდიდატი რეალური შემცირე გიორგი მეხუთეს და გიორგი მეხუთე ხდება მეფე, მაგრამ 18 წელია საინტერესო და ახლა ვე 18 წლამდე მივალთ. 17 წელს ოლჯაითუყაენი გარდაიცვლება და ოლჯაითუ ყაენის ნაცვლად საყაენოს ტახზე ყაენად გაიყვანს 12 წლის აბუსაიც ჩობანოინი და გასაგებია ფაქტობრივი მართველი ჰულაგუიანების ხდება ჩობანოინი და აი ჩობანოინი 18 წელს დაიბარებს თავისთან გიორგი ბრწყინვალეს, გიორგი მომოვალ ბრწყინვალეს, გიორგი მეხუთეს და მას მისცემს მონღოლთა ყაენი ფირმანს, რომლის ზალითაც ყველა ქართული მიწების მართველი ქართველები უნდა ემორჩილებოდნენ გიორგის, ანუ ფაქტობრივად მწვანე შუქი აუნთეს გიორგი ბრწყინვალეს მონღოლებმა მომავალი საქართველოს გაერთიანებისათვის, რასაც გიორგი ბრწყინვალე შემდგომში ძალიან კარგად გამოიყენებს. აქვე მინდა ვთქვა, რომ 1308 წელს გარდაიცვალა ბექა ჯაყელი და მის ნაცვლად სამცხეში ადის სარგის ჯაყელი. დღეს ჩვენ ამით დავამთავროთ და შემდგომი გაკვეთილიდან გავაგრძელოთ უკვე გიორგი ბრწყინვალედან. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.